გამარჯობა. ყველას ერთად მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დღეს ჩვენს ბიბლიოთეკაში ბიბლიოთეკის მკითხველებთან ერთად ვატარებთ პოეზიის საღამოს მე შენ მიყვარხარ საქართველო. დღევანდელ ღონისძიებაზე გამარჯვებული გაიგზავნება ცხეთის ცენტრალური ბიბლიოთეკა აწყობს კონკურს რაიონის მასშტაბით. დღევანდელი გამარჯვებული გაიგზავნება მცხეთაში. ხოლოს პოეზიის დიდი ავტორიტეტი, დიდი უპირატესობა აღიარებული უნდა იქნას ჩვენს მიერვე. აღიარებული უნდა იქნეს, რომ საქართველო პოეზიის ქვეყანაა. ოღონდ უნდა გვახსოვდეს, რომ სულიერი სფეროში ეს ნიშანია ყველაზე სრულად გამოკვეთილი. ჩვენ უნდა ვიცოდეთ ჩვენი ბუნების უმთავრესი ნიშანი და მთელი ჩვენი სულიერი პოტენციალი განვაწყოთ ამ უმთავრესი ნიჭის სრულიად გამოსავლენად. ფერჯელ გახსნა ჩვენი სამჯერი ფევა სისხლის, რა აღარ გვაკმარეს წყვეტწამყვანი. ამმავალი მსისხლები მაინც განათდა. ჩეხავდნენ ვაზებს, გაავებით გვიწვავდნენ ყანებს. ვარტყვავილები აყვავდება ჩვენს მიწა წყალზე. სიცოცხლეს ჩვენსას მიეცემა ცხოვრების არსი. იყოს დღეგრძელი საქართველო, თავის შვილები არ მოჰკლებოდეს არასოდეს მოცვატამა. ხის გარდ გამოთლილი ქნარი ვარ და შენ ალერს მოწყვეტილი ქალი ვარ. შენს ცხვირაში მოფარფატე ნარდი ვარ და დადის გარ ჩამოჭკნარი ვარდი ვარ. ზედა დამილოც რომ ისე კარგად გაცვლილო, შენს სესხივა შეემატო, შენს ხატებთან ვისანთელო, მინდა მამა დამილოც რომ ისე კარგად გაცვლილო. შენი ცოტნე ვარ, შენი თამარი, მომავალ დავითაც სავარ, დიდი ხანია რომ გენატრება. მოვალ იმპირველ კაცს. ხარე თითქოს ზამბახია შუქთან ყთალი მძივი და მის შუქში გახვეული მსუბუქსი ზმარილი. მოსჩანს მტკვარი და მეტეხი, თეთრად მოელვარე, ჯერ არასდროს აშობია ასე წყნარი მთვარე. რა დროს ლექსიაო მოუკვდა პატრონი, ღრით შემოვარდნილა ერეკლე ბატონი. ამას მოჰყოლია ვაჰ დრონი, ვაჰ დრონი. ჩემო ფალნათელო, ჩემო სანადრელო, ოდეს მეტი ყოფილა საქართველო. ბებჯერ მოვიდან იაღვარე ჩვენ და სარეკად, ჩადი მანების კვეს უკრავდნენ ცალკე თუ ერთად. მაგრამ რადგანაც ღმერთმა შექმნა ეს წმინდა გენი, ამიტომაც სოცის თმა მტერმა ვერ გადაგვეძლა. ვაზის ფესვიდან მოგარბინეთ კაცობრიობას და ვაზის ცრემლის დაყვაც უხელი. ო საქართველო, მახვილია გზა სიყვარულის, შემოიქსოვე უძველესი ჯაჭვის პერანგი. ო საქართველო, აბაბოქრდი, გადაქართველდი, ჩამოიბერწყე კალთებიდან მტერი ვერაგი. საქართველოში როცა კვდებოდნენ, უფრო და უფრო წუხდნენ ამაზე, ეს წუთით მაინც დაბრუნდებოდეს ჩვენი ბავშვობა და სილამაზე.